ეს არის ახალი 12-ზე უცხოეთის სიახლეებით ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ალეპოში საბრძოლო მოქმედებები ისევ გრძელდება. ქალაქი უკვე 200,000-ზე მეტმა ადამიანმა დატოვა. სამთავრობო ჯარებმა კი კონტრშეტევა დაიწყეს. თვითმხილველები ამბობენ, რომ სამთავრობო არმიამ ამბოხებულთა ნების გატეხვა ვერ მოახერხა. ასადის რეჟიმი ალეპოსთვის ბრძოლას ომის გარდამტეხ ეტაპად მიიჩნევს. თავად ამბოხებულები კი სირიული არმიისთვის ალეპოში სასაფლაოს მოწყობით იმუქრებიან. ალეპო სირიის უმსხვილესი ქალაქია, სადაც 2.5 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. ოფიციალური მონაცემებით სირიაში 17-თვიან სამოქალაქო დაპირისპირებას უკვე 19,000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. ალეპოზე სამთავრობო ჯარების შეტევა, ასადის კუბოზე ლურსმნის დაჭედების დასტურია. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ლეონ პანეტამ ტუნისში ჩასვლისთანავე განაცხადა. შეერთებული შტატების განმარტებით ვაშინგტონი სირიის ოპოზიციას აქტიურად დაეხმარება, თუმცა ეს დახმარება მხოლოდ არასაბრძოლო ტვირთს, კავშირგაბმულობის საშუალებებსა და მედიკამენტებს გულისხმობს. საბრძოლო ბერტიფანება და არტილერიამ ალეპოს კიდევ ერთხელ შეუტიეს. It's pretty clear that სრულიად ნათელია, რომ ალეპო იმ ძალადობის კიდევ ერთი ტრაგიკული მაგალითია, რასაც ასადის რეჟიმი საკუთარი ხალხის წინააღმდეგ ახორციელებს. ასადი ამ პროცესს განაგრძობს და ლურსმნს საკუთარ კუბოში აჭედებს. საბრძოლო მოქმედებებს რომის პაპიც ეხმაურება, ის მსოფლიო ლიდერებს მოუწოდებს, რომ ყველა ღონე იხმარონ სირიაში ძალადობის შესაწყვეტად. პაპმა კონფლიქტების პოლიტიკური გადაწყვეტის მნიშვნელობაზე ისაუბრა და სირიელ ტოლველებსაც გაამახვილა ყურადღება. რომის პაპმა ასევე მწუხარება გამოთქვა ბოლო პერიოდში ერაყში მომხდარ აფეთქებებზეც, რომლებსაც ასეულობით ადამიანი შეეწირა. წუხარებას გამოუთქვამ სირიაში ძალადობის ტრაგიკულ ეპიზოდებზე, სადაც უამრავი დაღუპული და დაჭრილი ადამიანია, მათ შორის სამოქალაქო პირები. აუცილებელ ჰუმანიტარულ დახმარებას ვითხოვ. სოლიდარობას გამოვხატავ სირიელების მიმართ და მათ ლოცვებში ვიხსენიებ. მერტ შევთხოვ სიბრძნე მისცეს იმათ, ვისაც პასუხისმგებლობა აკისრია. იორდანიაში სირიის საზღვართან დასავლეთის ქვეყნების დაფინანსებით დევნილი მოსახლეობის პირველი ლტოლველთა ბანაკი გახსნეს. მას ზედამხედველობას გაეროს ლტოლველთა საბჭო გაუწევს. ბანაკი 120,000 ლტოლველზე იქნება გათვლილი. მარტო წინაღამეს ბანაკში უკვე ასეულობით სირიელი ლტოლველი მივიდა. გაეროს მონაცემებით დღის განმავლობაში იორდანიის საზღვარს 2,000-მდე ადამიანი კვეთს. ოფიციალური პირების განმარტებით სირიაში ქიმიური იარაღის შესაძლო გამოყენების გამო ქვეყანაში უსაფრთხოების ზომები განსაკუთრებულად არის გამკაცრებული. This is the first official ეს პირველი ლტოლველთა ბანაკია იორდანიაში. როგორც ვიცით, 16-თვიანი დაპირისპირების შემდეგ ჩვენს ქვეყანაში დაახლოებით 152,000 სირიელი შემოვიდა. ტრაგედია ძალადობა და მკვლელობა ხალხს თავისი ქვეყნის დატოვებას აიძულებს. რა ჩვენ არ გავაკეთეთ ეს იორდანიისათვის ხარჯების შემცირების მცდელობა? ჩვენი ვარაუდით საზღვარს მეტი ხალხი გადმოკვეთს. მათ დახმარება სჭირდებათ. ვხედავთ ქალებსა და ბავშვებს ქმნებისა და მამების გარეშე, რომლებიც საზღვარზე გადმოდიან. სევასტოპოლში რუსეთისა და უკრაინის სამხედრო საზღვაო ძალებმა პირველი სამხედრო აღლუმი გამართეს. აღლუმი რუსეთის საზღვაო ძალების დღის აღსანიშნავად მოეწყო. ეს დღე 1939 წლიდან აღინიშნება. აღლუმში მძიმე შეარაღებული რამდენიმე სამხედრო გემი ტორპედოს გადამზიდი წყალქვეშა და საზღვაო სადესანტო ხომალდი მონაწილეობდა. სამხედროებმა საზღვაო ბრძოლის შოუც დადგეს. მედიის ინფორმაციით აღლუმის საყურებლად 50,000-მდე ადამიანი შეიკრიბა. იმის მიუხედავად, რომ სევასტოპოლი უკრაინის ტერიტორია, იქ ათასობით რუსი სამხედრო პირი ცხოვრობს. ქალაქი ეთნიკურად და კულტურულად უფრო რუსულია. ერთობლივი ღონისძიება ნიშანია, რომ რუსეთისა და უკრაინის ურთიერთობას ყოველთვის ჰქონდა მყარი საფუძველი. ეს ხატყობს, თუ როგორ განვითარდება ჩვენი ურთიერთობები მომავალში. ტრაიან ბასესკუმ პრეზიდენტის სავარძელი შეინარჩუნა. რუმინეთში ამომრჩეველთა დაბალი აქტივობის გამო პრეზიდენტის იმპიჩმენტზე რეფერენდუმი ჩაიშალა. კანონით 50%-იანი ზღვრის გადახლახვა იყო სავალდებულო. ბასესკუმ მოსახლეობა სპირდება, რომ პრეზიდენტის სასახლეში დაბრუნების შემდეგ საზოგადოების კონსოლიდაციაზე იზრუნებს. რუმინეთის პრეზიდენტი ტრაიან ბასესკუ იმპიჩმენტს უკვე მეორედ გადაურჩა. ამომრჩეველთა დაბალი აქტივობის გამო რეფერენდუმი არ შედგა. საარჩევნო უბნებზე ხმის მისაცემად მოსახლეობის 46% მივიდა. შედეგების გამოქვეყნების შემდეგ ბასესკუმ განაცხადა, რომ რუმინელებმა თავისი გადაწყვეტილებით სახელმწიფო გადატრიალებაზე უარი თქვეს. რუმინელებმა ხმა მეკი არა რუმინეთს მისცეს. ბევრი მათგანი სახლში დარჩა, რის გამოც აქტივობა დაბალი იყო. დანარჩენებმა კი არჩევანი სინდისის კარნახით გააკეთეს. ამით მათ თავიანთი სურვილი გამოხატეს იმასთან დაკავშირებით, რომ არ შეიძლება რუმინეთის ბედი არა კანონმა, არამედ პოლიტიკოსების ჯგუფმა გადაწყვიტოს.
რუმინეთის პრეზიდენტის პოლიტიკური ოპონენტები ბასესკუსთან ბრძოლაში დამარცხდნენ. პრეზიდენტის გადაყენების ინიციატივით პრემიერ-მინისტრის სოციალ-ლიბერალური ალიანსი გამოდის. პრემიერი და მისი მხარდამჭერები პრეზიდენტს უფლებამოსილების გადამეტებასა და კორუფციაში ადანაშაულებენ. სამი კვირის წინ კი ტრაიან ბასესკუს უფლებამოსილება პარლამენტმა შეუჩერა. პრემიერი ვიქტორ პონტა ბოლო წუთამდე დარწმუნებული იყო, რომ რეფერენდუმი შედგებოდა. უკვე ძალიან ბევრმა რუმინელმა მისახმა 5 მილიონზე მეტმა. შესაძლებელია ღამის 11 საათამდე 9 მილიონმა მომრჩეველმა გააკეთოს თავისი არჩევანი. ქვეყანაში სულ 18 მილიონი ამომრჩეველია რეგისტრირებული. გუშინდელ რეფერენდუმში კი მონაწილეობა მხოლოდ 8 მილიონ 280 000 ადამიანმა მიიღო. ანალიტიკოსებისა და ჟურნალისტების შეფასებით დაბალი აქტივობა ზაფხულის სიცხემ და პოლიტიკური ელიტისადმი უნდობლობამ განაპირობა. ტრაგედია ინდოეთში მატარებელში გაჩენილ ხანძარს 47 მგზავრი ემსხვერპლა. აღმოჩნდა, რომ ქვეყნის სამხრეთით ანდრა-ბრაშედის შტატის ქალაქ ნელორეს ახლოს მოძრავ მატარებელს მოკლე ჩართვის გამო ცეცხლი წაეკიდა. ფაქტზე უკვე დაწყებულია გამოძიება. ფილიპინებს ტროპიკული შტორმი საოლა დაატყდა თავს. ძლიერმა წვიმამ დედაქალაქში წყალდიდობა გამოიწვია. ადიდებულმა მდინარეებმა დასახლებული პუნქტებიც დატბორა. 1300 მეტი ადამიანი დროებით თავშესაფარშია გადაყვანილი. სტიქიის გამო დახურულია ასევე სკოლები და მაღაზიები. მეტეოროლოგების პროგნოზით შტორმი თანდათან ძალას იკრებს და ქვეყნის ჩრდილოეთისკენ მიემართება. ქარის სიჩქარე საათში 185 კმ აღწევს.